ჩვენ გადავიღებთ ინტრიგანის 18 ეპიზოდს და სტუმართ ყავს ბასტო. რაო ახალ ბასტო? რავი, ძალიან დიდი ხანი აქვე. დღეს ბასტო იქნება ინტრიგანი, გავსინჯავთ მოურიეს კერძებს. მოურიე არის ბატონი შონზოს და ბატონი შონზოს მისი ძის შონზიკას კონდენდი. ანუ ჩიქას აწერ? არა, როგორ აწერ? როგორც კი შონზო, შონზიკ, როგორც კი არ მომეწონება, აი ჩავაქვესკნელებ შენ კერძს. ბასტო მოგვიმზადა მაგარი გვარიანი სასჯელი, რომელსაც ბოლოს იტყვის. ბოლოს იტყვი, როგორც კი დავლაგდები გონებაში, რა არის ეს გვარიანი სასჯელი. ახლა კი პირველი კერძი სტუდიაში. ეს ჩანგალი რა გვინდა ვრეპზე? და უნდა გავიკეთო? დღევანდელი ჩვენი სპონსორი არის ირაბებოს კომპოტი. ჩვენი გენერალური სპონსორი არის ჰანგრიმენის ჩიფსი. ხოლო ჩვენი მთავარი სპონსორი არის ჰანგრიმენის საშაურმე, რაც შეეხება ჩვენს წარს დღეს. ეს არის აი ეს გენიალური ავტომობილი. გაიხარე. და ჩემი სპონსორი არის ფი. გინდა ის ხუმრობა თქვა? ვაფასებ როგორც მოურიეს. მოკოი ხმელი ფოთოლია. ანუ ქათამი არის სანდელი ვიწარმოდგენია. ქათმის რეფია ხო რამე უნდა ვიცოდე ინფორმაცია კიდე. გაიხარე ბიჭო. გავიდე, ყველაფერი ვიცი, ნახევარი ვჭამე, მე ხაკულას გადავწვეთ. დაურეკავ შონზოს, კითხავ რა ხულა აწყობს. და გეტყვი. მე დარწმუნებული ვარ სამივე ერთნაირს წერ და მე მგონი აუცილებელი. და მეოთხე? ერთი გული დავწერე რომ. მწვანე არის, მწვანე არის. ჩვენ არ აგვიწევია ჯერ, მაგრამ აჰა. რა გასვა? რა? მოგითხარ სამივე მაგას. ვენ გამოიწანით თითქმის? და აღვიწე ის გულას. მაგრამ 7 არის 7 მეგრულად. გიო, ჩასვი რა ჩემი ნათქვამი რა. ყველა ერთნაირს დავწერ თქო და ერთი გული დავწერე. მე დარწმუნებული ვარ სამივე ერთნაირს წერ და მე მგონი აუცილებელი. და მეოთხე? ერთი გული დავწერე რომ. სოუსი აკლდა ყველაზე გემრიელი რაც აქ მოურიეს ჩემი ეს არის სოუსი. სოუსი არ ქონდა საერთოდ. და სოუსი ირაბებოს კომპოტი ჩავაყოლე. გემო კარგია, მაგრამ მე იმიტომ დავწერე 8 რომ მეგონა რომ შენ დაწერდი 8-ს. რატო? გონია რომ სუბიექტური ნაბარი ვა? შემდეგიდან ვიცი რომ უკვე ადეკვატურად აფასებს, ამიტომ ზუსტ ქულებს დავწერ. მე 8 იმიტომ დავწერე რომ არ ველოდი ესეთ გემრიელს. შემდეგ კერძი თუ შეიძლება. აი ნახეთ ბოქს, ანუ რომ ვიცი უკვე რა მოგდის და რა უნდა გააღო რა და პირდაპირ არ უნდა ჭამო. ე ბოქს, ე უნდა ეწეროს წინ. ე ბოქს. შონზიკამ ესეთი რაღაც მითხრა, რა სანამ მიირთმევა თუ ბოქსებსო. ამოურიეთ თუ? მოურიეთ. აა, ანუ სოუსების კონცეფცია ჩვენი რესტორნისო ეგარიო, რომ მოურიე, იმიტომ ქვია, რომ აი, აქ არის. იქნება ზურეფიც უნდა მოგვერია. შეიძლება დედასთვის წავარ. აუ, ქვევით სუპია ჩვეულებრივი. ჩვეულებრივი მართლა სიმხარჩო. აუ. 11 გულიანი ის არ გვაქნიშნული. ყველა რეკომენდაცია გავითვალისწინე, მოურიე, აურიე, დაურიე. მე გეულდები. ა აი, ხა არ ვიცი ას დაუწესო. აი, მეც არ ვიცი. ორქულაში, ორქულაში მიმეყეო. ბიჭო, ქოვით ფრიც გაიჩიტა, იცოდით? აი, ჩონზი რა არის? ამის გამო დაიბარ. ვერ გავიგე, რა თქმა უნდა, ჟავია სოუსი. კერჩი მინდა სიმჟავეც, სიცხარეც, ცოტა სიტყვაც და ცოტა სიმლაში. მაგ დროს ვამბობ, რომ კერძი არის შემდგარი. თევზი არ გინდა, თევზი. ამ დაიბრიდია რა, უწევი ასეთ უწევი რა. აუ დაენა. არ ვიცი რა დავწერო, ჩემი პირივატი რა. ხო, ჩემ რა ის თუ დაწერე ზუსტად? წინაზე 8 დაწერეთ და 7 ამოვიდა. ეხა ათს ფიქრობს და რა მოვა თქვენი აზრით? ერთი პრობლემაა რა. მარტო ყუთლეთლებში რატო ვიტყვანებს რატო ფიქრობს? ბიჭო, წითელს არ ფიქრობს. აუ გუგა, ნუ ხარ ტორმუზია. ჩატში თქვათ შეიძლება ვინც არის მეგობრო, ჯგუფი რა გვაქვს გუგას ზედმეტ სახელია ტორმუზი. ვასას რა აქვს? ტორმუზი. ვასას? ფირო. ფირო. ბატონო. რა? ნიკო ფირო ხო არის და მაგიდან აი აქამდე მევიდა. ფიროკლე იყო მე, ფიროკლიტე, მე ფირო ფიროკლიტე. ასე ბოს ხდ დარჩება როგორც მივხვდი. 1 2 3 რამდენი 7 7 რა 9 კაი ფერი გითხარი აგვანერიულა ჭიმი სწორმა პასუხმა გაიჟღერა გაიჟღერა იქნებ სწორმა პასუხებმაც გაიჟღერა მაგრამ არა მხოლოდ ერთმა სწორმა პასუხმა გაიჟღერა და ეს არის ტორნიკეს პასუხი რომელიც არის 9 ქულა 9 რატო დავწერე გეტყვით ვაძლევ საშუალებას რომ კიდევ განავითარო. არა და 10 იყო ხო? ძალიან მომეწონა. ის იყო, წარმოგიდგენ, ის იყო, ის რაც იყო პროსტა, არა, ის იყო პროსტა სველი იყო თან. მაგრამ ის უსვეჩი ეგა, ეხა ამას ცოტა ხანი გავაგრძელებ. ესეთი რამე გიჭამი ეს ხო? არა, ეს მაგნა ჭამი. ხო, სხვაგან გიჭამი. კი. სად? ამათან. ხო, სხვაგან გიჭამი. ბაგურიაში ამათან. და სხვაგან არ მიჭამი, იმიტომ არ არსებობს. მართლა პირო ყარი მენა. გოუ თუ საჭმელები რა ხო იცი შაურმა ბურგერი რაღაცა და ხანდახან აი რა ახალი რო გინდა ხოლმე რაღაც ლაპარაკი
აი ერთ-ერთი შეიძლება ეს იყოს რა, ლაფშა, შაურმა, ბურგერი და ეს. შეგიძლიათ პეტრიაშვილზე მირთვათ. პეტრიაშვილი თქვა ვეძებოთ ქუჩაზე, ანუ დაუყვეთ, დაუყევით. ხვინით ქარხანაში, თანსვეც გადალევთ, ხან ქნაშები რაღაცა და თან ეს მირთვით, გაიხარეთ. აგერ არის ქაღალდი, რომელთაც მე პირი მოვიწმინდე, ვიღებ ამ ქაღალდს, დე ფარფა და ბრავო. Holy cow, holy cow. ეს სად არის? აჰა, ძმო. იმენა 7-ის ფუნქცია. ეს არის შონზოს გაპრანჭული. ამის კოდი იცით როგორ გაქვს და ამის? არიღება. იგივე რატო სხვა ყუთში მომენტ. ესეც უნდა მოურიოთ ყველა კერძს ურევთ მოკლედ. დავიღალე ეს იგივე ეს ჭამ მესამე უკვე. რაღაც სხვადასხვა ფორმით. შემდეგ მოამგვარი ბურგერში ოდეს. შემდეგი შემოვა თავად დედალი მე მგონი. ჩემთვის ყველაფერი გასაგები. აი ხა ვერ გამოვიწრო. მე გამოვიწრო. ჩემ ფეხებს მეც არ ვიცი ჯერ, რასაც დავწე. მე ხა როგორ წეცი ქულას? უკვე გასინჯული მაქვს ისინი და ამ ახალი რა გაგვწკო ეკითხები და მოაგდეს. აი ეგრევე წერ ამ ქულას. ოე, გამოვაწიძლე ამის დედა. ბიჭო, გახსოვდეთ, შონზი არის ჰამაკის წევრი, მიყვარს და მორწმუნეა. 3 6 თქვენ განიხილავთ თქვენ პასუხებს ბატონი წამყვანი დაგელოდება სტუმრი კი დაგელოდე მაგ თქვენ ექსები გაქვს ბიჭო მე იდენტური იყო ჩემთვის და მე რა ანავშენდი ტომბოსტო ამოვაკელი ერთი და ქულაც ამოვაკელი ერთი რა თქვენ და გეტყვე წარმა პასუხმა გაიჟღერა თუ არა დეჟა ვიუ შეიძლება გქონდე ხუთ წერდი ამის დედავატირე დაწერეთ ბიჭო დაწერეთ და ჰანგრიმენის ჩიფსიც მომეცეთ ბარემ რომ ჩავაყოლო აქ შოთას გაპრანჭულს აკლია სარესტორნო, აი მუღა, სახლის. დედაჩემ რომ გამიკეთოს. მაგრამ რესტორანში რომ მივდივარ, არ უნდა მომიტანო. ხომ ეს ხო რესტორანი არ არის. და ეხა მე რას რა, ანუ მე ზოგადად მართლა ისე რომ გეუნებით შონზა ჩემი ძმა კაცი, მაგრამ კიდე აქ ვარ მე ინტრიგანი. აი გავთავარი. აი კაცო შეიძლება. ძალიან ობიექტური. ეს გესო, აი ეს აღარ არის ბოქსი. ეს ნამდვილად არ ვიცი რა შეიძლება. ეს გესო რატო ქვია რომ ეს შეგესო, ხო ანუ გადავდ მაგას. აა, ბაიცებია ეს. შევაფასო როგორც ბაიცები და არა როგორც ეს გესო, ხო? აუ, რა кай котлеტები, მინი котлеტებია, რა გინდა. გულაო, ნაჭამი გაქვს ჩინური კერძები, გულაო. ძალიან მეგაცოდა. ეს მაგას აი მე ფაქტო. აი ხა, ჰანგრიმენის ლუდიმე დგას და მეტი არაფერი არ მინდა. ამათაც მივადებ რა ბარემ, იმიტომ რომ მე რასაც ჩიფს უწერ, იმას უწერ ამასაც. რომელს? მაგას თუ ამას? აი ამას. ბეკნისას. იმას სხვა ქულას უწერ, ამას სხვა ქულას უწერ. აუ, ესე იგი ბეკონი არის ასე მაგა. ბეკონი არის. მე რა? მეშვიდე. ეს მომეწონა ეხა რა. ეს გესო შემესუნა ჩვეულებრივად. ყველა მარცხლები ხართ მაგაში? წვანე, წვანე არის კი ბატონო. წვანე არის. ისე გეკნებოდათ დეჟავი, რომ თქვენ აი შენ აკეთიჯდე, თორნიკე იკეთიჯდეს. რადგან ვასამ სუსტად გამოიცნო ქულა და ეს არის 7 ანი. Yes! რო ყოფილიყო. ხელი, ანუ ის საფანელი ეგრე არ გამაგრდებოდა. ეხა ძალიან გამაგრებულია. აი ეგ კიდია და ჩიფს ჩიფს უწე? კი, 6 უწერ ჩიფს. მე YouTube ლიგას უწერ 2-ს. აი ეგ ისე რა სათითაო შეუსო. შაურმას უწერ 0. გადაღება არ ვარგა. ხმა არ არის, ორგანიზება 0. სოუსი არ არის, ბევრი ხორცია, ამხელა ისინი არა ქვია ხორცებიაში. ფორმები სხვადასხვა, ზოლიანი და მეორე სხვა. მოკვიჭა ხორცი, მე გამოვიღე და შეგავს დამჟა ლავაში. ჩემი დაიკო მეყოლე გარაჟზე იჯდა ესე მიყურებს და ეს არ მევასება, მართლა არ მევასება. გასინჯება ახალია. მართლა. არა, კარგად გასინჯე რა. ბევრი ჩაიდე, ბევრი. ბევრი რატო ჩავიდა? უს გევასება. აი, ჰა, ესე ჩავიდა. მოდი ამაზე დავამატო, დაპალინწელი რა უნდა. დედას ვფიცავარ თუ ის ვიყო, რა ქვია, ობიექტური არ ვიყო. კარგი, მაწყობს. გაწყობ დამატებით. კი. დავარ. ისა შაურმას თქვენ შაურმას 800 დაუწერდი აქ რო ყოფილიყო. კაჟი ქემრიელი ხო არის? კი და მაგას ვატრაკერ 99% საშაურმებში რაც კი საქართველოს ფილიჭს გამისინჯავს 95 ჯობს. მზად ხარ? კი. 4 რაღლე. 3 7. რომ გითხარი ზუსტად ეცოდე. შენი ძმა, შენ ხარ? შენ. აბა დააჭირე. ბეკონის ჩიფსი არის როგორც არ მომწონდა ისე არ მომწონდა. ფსიქოლოგია თორე მე 4 კი არ ვფიქრობ, მე ვფიქრობ 900, მაგრამ აზროვნების აკადემია მაგ დამთავრებულ მეორე აჰა ანუ აქ მე ვადარებ ჩიფსები შედის პრინგლსიც და ეგენ შედის ხო იცი მაგ საზოგადოებაში ვარ 2 3 9 8 8 უთხო რა წონია შენ შენ რამდენი ქულა გაქვს ბიჭო 8 წერა ძმაო და მოკლე პრინგლსი მაგ გასინჯული ამისი და ის უფრო მომწონს მაგრამ ეს მარ ესეც აი იმენა ვა უფრო გემრიელია საკაიფო ჩიფსია მაგრამ აი რამდენი ნაწერი მოკლე 8 8
ბოლო კერძი. იგივე არის ფთები ოღონდ. კაჩ ქათამი დაახატე იგივე თამნელს. საფანელს დედა აღარაყობს. მართლა არ ვარ დამაჯერებლად არ გძნობ თავს ხა. აი მართლა ჭერს. მე ყველა ავაცინე ერთი ვერ მომიცემთ. პირველად ვსინჯავდი ისე რომ წინა 4 ქათამი არ ხოდეს ნაჭამი, შეიძლება სხვა ხოლა დამწერა რა. ხო და მე ხა ეგრე აი ხო გეუნები წინასთან როგორ მიგვაწყდება, ხა ვიღებ გაწყვეტებას რომ მივედი, პროსტა ფრთები ეწერა მენიუში. ავიღე და ვჭამ. 1 2 3 8 8 ხო. რა, ხრა. ტონიკე შენ ამბობ რომ ჩემი გადმოსახედიდან ფრთებიც იგივე გემოსი იყო, რაც ბოქსი? ბიჭო! ეგრე ფიქრობ? კი. მე არ ფიქრობ ეგრე. მოურიე ბოქსი. ორი ქულით მაინც ჯობს მინიმუმ ფრთებს, მაგრამ მოურიე ბოქს მე ქულა იმიტომ დავაკელი, რომ განვითარების საშუალება ეგრძნოთ. მოურიე ბოქსი ამას ორი ქულით ჯობია, მაგრამ ოფიციალურად ერთი ქულით ვაჯობნინენ. ანუ ეს არის ჩალიჩა. რუიანი! ეს! დაგე გუგა. საჭელი არის iPhone თუ გრამ iPhone გაქვს? 12 Pro თუ გაქვს? გადაეცი. ჰამაქს სალტოთი. კაი, გავაკეთებ სალტოს მაშინ და ბორბალი და მომეც. მოკლედ ახლა გუგა დაურეკავს შონზიკას და ეტყვის რომ სამწუხარო ბიჭო ვიდეო გვივარდებაო, ანუ არ გვივარდება, მაგრამ გონი არ გამოდეს. თუ გვივარდება კი არა, ეს რომ გივარდება. ხო, რომ არ გამოდეს, კაი, იმიტომ რომ ერთის გარდა იმენა ყველა ჩავაგდეთო რა. ჩავაგდეთ რა, ანუ ცუდი დაწერაო და ჩვენ ცუდი დაუწერეთო რა, გავაწითლეთო რა. რა შვილი შენ? აუ, ეხა მოურჩით რა. ბიჭო, ისე რა ქვია. ვერ დაგვემართა თლატკაი ამბავი რა. ბიჭო, რაღაცას ძალიან ისეთი სტრანი გემოები ქონდა. 4 ჩავაგდეთ რა. ანუ 5-დან 4 ჩავაგდეთ, მაგრამ ბიჭო, ძალიან სულ რაღაცებსაც არ ვიძახდით ეხა თლად რა. ძალიან სიმი მოვიდა რა და ანუ ერთი ამჟავებული იყო და შანზე რა თემა იცი? ანუ შეგვილია ეხა ჩვენ ანუ რას მეუნებ, რაზე გირეკავს იცი რომ შეუულიათ, ანუ არ დავდოთ თუ არაო რა, ანუ ხო არ გეტყდებაო რა 4 ჩავარდაო რა. გასკი ჩავარდა. ანუ წითელს რო აჭერდა ეს დედა რო ხოვით რო ვარდება. 5 და 5 დაბალი. არა, რავი, როგორც გინდა. არა, ბოქსი აი იყო, მაგრამ ანუ დანარჩენები იმენა ერთა იგივე იყო შეჩმა. ჩააგდეს და მე ანუ ყველთან ჩემის არ იყო რა მარტო რა. არვი რაც რაც სამშო. დაავდოთ, ანუ ვერ დავდეფეთ ესეც. აი ვიდეოც გაგვემაზა ეგრე გამოდის. ბიჭო, აი გაგა არ ვიცი რა. აი აი რა გადაწყვიტე რა, მაგაზე გიეხარ რა, ასე რას იმას უშვები. ანუ გადაწყვიტე, დადონ თუ არა და თუ რამეა სხვა რაღაცას გამოვიძახებ და უცებ ჩავწერ ჩეჩემა რა. ეღა დავები? თუ მართ. ბიჭო. აი დაგირეკავ ცოტა ხანში ბოდიში. გამოვიძახოთ სხვა რაღაცა რა და მე იმას გავაკეთოთ რა, რა პრობლემა არის? ანუ ვაყარა ძალიან შემი შემეცოდა. ძალიან ვინერვიულა ხო, ნუ კაც დაურეკე ხო, კაც ვაწყენი. წამოვედი ეს რამე ყოფილა. აუ რეკავს თვითონ რეკავს ვიც. აიო ხო ხო ბიჭო, თუ ეგეთი რაღაცა იყო რაღაც გამომაგზავნე მაშინ და გავი თავიდან აღეთქოთ ეს. როგორ მეთქვა, ცუდი გამოდგა თქო, როგორ მეთქვა თუ? თუ რა გეთქვა და აღარ იმას ვიზაობ რა. აუ, ვაფშე არ ჩაგეწერა. ხო, საიდან უნდა ცუდნოდა რომ ცუდი იყო? რავი, რა გასინჯე ხო მიხვდი რა. აპოტიო რა, ხო კაი. ახლა სიდე. ინტერესი შე. აუ, სლავი ხარ. აი რაღაც ხერ პირიქ მეთქი აჯვითქო რა და ურეკეთქო და ველ გაჯვა იმენა. არა, დაიწყო, მაგრამ გაეცინა. დღეს გადაცემა დამთავრებულია. ეს იყო ჩემი სასჯელი. ეხლა ბორბალს გააკეთებ და გადმომცეს iPhone 12-ს. მოდი. მოგვიდრო ჩაიეთ, თუნდა მე რა მოიღე ჯიბიდან.